პრეზიდენტმა და საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის განმტკიცების შესაძლებლობა განიხილეს, მათ შორის სავაჭრო და საინვესტიციო კავშირების ზრდა ორი ქვეყნის ეკონომიკებს შორის. პრეზიდენტმა და ვიცე-პრეზიდენტმა დაადასტურეს ძლიერი მხარდაჭერა საქართველოს დამოუკიდებლობისა და მისი ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. მათ საქართველოს პრემიერ-მინისტრი დაარწმუნეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს ქართველი ხალხის ევრო ატლანტიკურ მისწრაფებას და დაპირდნენ, რომ პოლიტიკური, ეკონომიკური და თავდაცვის სფეროში რეფორმების განხორციელებაში ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ახალი მთავრობის დახმარებას გააგრძელებს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან გვიხარია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბარაკ ობამა შეუერთდა შეხვედრა საქართველოს დელეგაციასთან და პრემიერ-მინისტრთან. ეს არის ხაზგასმა კიდევ ერთხელ იმისა, რომ ურთულეს ვითარებაში, რომელიც არის რეგიონში, შეერთებული შტატები მტკიცედ და ნათლად გამოხატავს თავის მხარდაჭერას ჩვენი დემოკრატიისა და ჩვენი სუვერენიტეტის და ჩვენი დამოუკიდებლობის მიმართ. ეს არის დიდი იმედის მომცემი და ამავე დროს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. გაჩნდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც ძალიან დინამიური იქნება. ეს არის ორმხრივი ეკონომიკური მიმართულება, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის იქნება უაღრესად მნიშვნელოვანი. და სხვა მიმართულებებს კიდევ უფრო გააღრმავებს და გააძლიერებს, ისეთი როგორც არის სამხედრო თანამშრომლობა, ისეთი როგორც არის ზოგადად ჩვენი სამოკავშირე ურთიერთობები ნატოში. და მინდა გითხრათ, რომ სრული მხარდაჭერა გამოთქვა ბარაკ ობამამ და მთელმა ლიდერებმა ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი ნატოში ინტეგრაციის კუთხითაც, და ეს ურთიერთობები იქნება კიდევ უფრო გაღრმავებული. პრემიერმა ისაუბრა, რომ და ზოგადად ორივე მხარემ თქვა, რომ გაღრმავება მოხდება ეკონომიკური კავშირების, ეს იქნება რა თქმა უნდა როგორც სიახლე, ძალიან კარგია. უბრალოდ აქაც ჩვენ გვაინტერესებს მეტი კონკრეტიკა, ჩვენი მთავრობისგან რა საკითხები დასვეს მათ, კერძოდ თავისუფალ ვაჭრობასთან დაკავშირებით ხელშეკრულების საკითხი, რომელიც თავი საკითხი იყო ამ ბოლო პერიოდში და მოლაპარაკებების დაწყება კერძოდ თავისუფალ ვაჭრობაზე, რაც ძალიან კონკრეტული სიგნალი იქნება ჩვენი ეკონომიკისთვის. ეს საკითხი დაისვა თუ არა, თუ დაისვა, რატომ არ უხსენებია ის საქართველოს პრეზიდენტის თავის განცხადებაში, ეს კონკრეტული კითხვაც გვაქვს. აფრთხილებს მთავრობას ამერიკის ხელისუფლება, რომ პოლიტიკურ ოპონენტებთან, ოპოზიციასთან უნდა ქონდეს უფრო სწორი თანაბარი დიალოგი, რომ კანონის უზენაესობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ შეიძლება შერჩევითი მიდგომები არსებობს, და ნაცვლად უუნარობისა, რომელიც ყველგან არის, ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა სერიოზული მუშაობა, იმიტომ რომ შენ თუ არ იმუშავე გვერდში, არავინ არ დაგიდგება. ეს უნდა გვესმოდეს ჩვენ. და ძალიან კარგია, რომ ამერიკას კვლავაც აქვს საქართველოს მხარდაჭერა, ან უჭერს მხარს საქართველოს, მაგრამ კარგად უნდა გაიგოს საქართველოს მთავრობამ ის გზავნილები, რაც თითოეულ სიტყვაშია ჩადებული, იმიტომ რომ დიპლომატიურ ენაზე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.